Sie hier sind schon. Bei der Umsetzung, ich möchte auch anfangs sagen, dass das ist auch mit General Herr Nikovans Schule. Ich möchte auch anfangs sagen, dass. Schon Zalian Chidro Tanam Schomlobt. გერმანიასთან საერთაშორისო მისიების პარკლებში, კერძოდ ავღანეთში, მაზარი შარიფში ორჯერ გახდით იქ და ჩვენი გერმანელი პარტნიორებისგან მოვისმინე ძალიან დიდი შეფასება ჩვენი ჯარისკაცების მისამართით. სულ ახლახან 10 ნოემბერს სწორედ მათი პროფესიული მოქმედების შედეგად გახდა შესაძლებელი ის, რომ საკონსულოს თანამშრომლები სიცოცხლე იქნა გადარჩენილი. ამისთვის ჩვენ საერთაშორისო დიდი აღიარება მოვიპოვეთ კიდევ ერთხელ. ამაზე ხაზგასმით აღნიშნა ნატოს გენერალურმა დივანმა, როდესაც ახლახან გახდით ბრიუსელში და აქაც მოვისმინე სწორედ მაღალი შეფასებები ჩვენი ჯარისკაცების მისამართით, რაც ჩვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი სიამაყის საფუძველს გვაძლევს. მომავალში ჩვენ თანამშრომლობას ბუნებრივია ვაგრძელებთ და დავგეგმეთ მთელი რიგი ფორმატი ახალი თანამშრომლობისა, განსაკუთრებით განათლების სფეროში. სამხედრო აკადემიებს შორის თანამშრომლობა იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, ასევე მომავალი ჩვენი ორმხრივ ურთიერთობებისა, ასე რომ ეს ურთიერთობები კვლავაც გაგრძელდება უფრო მაღალ ხარისხში.